Sandro Liluașvili, compania tenis დამფუძნებელი, 20 წლის ასაკიდან მოყოლებული 17 სხვადასხვა ტიპის სტარტაპის ავტორი, მათ შორის საზოგადოებისთვის ცნობილი Miso Eurocredit-ის, AutoHub-ის ეკონომიკური USB კაბელი, Tennis და Ginventoris. Ბანკირი და ანტრეპრენერი, 5 წლიანი საბანკო გამოცდილების შედეგად მიღებული ცოდნით დააფუძნა რამდენიმე მრავალმილიონად შეფასებული საწარმო, რომელთა ნაწილიდანაც გააკეთა ექსიტი. Miro ბაკალავრის ხარისხი ფინანსებში და საბანკო საქმეში თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტში. Netavi Shen Tergo, imiti har kargiro mousvenari har. Aba patarakhans dadek tumqrav gubedar gadaikts'e da ekshini sashishari khmauroba baqaqebis qiqinze dar shegetsvalos. Mozdraoba da marto mozdraoba aris chemo Tergo kveqnis gonisa da sitsotskhlis mimtsemi. Ilia Chavchavadze. Მოგესალმებით, ეს არის რუბრიკა ბიზნეს ლიდერები გიორგი ბურდულთან ერთად. Ჩვენ ეთერში ყოველ ხუთშაბათს გავდივართ იმისთვის, რომ მაყურებელს გავაცნოთ მნიშვნელოვანი და საინტერესო წარმატების ისტორიები ბიზნესში. Რუბრიკის სპონსორია Eurocredit. Ჩემი დღევანდელი სტუმარი კი გახლავთ ტენის დამფუძნებელი Sandro Liluașvili. Sandro, დილამშვიდობის, მადლობა რომ გვეწვით. Გამარჯობა გიორგი, მადლობა მოწვევისთვის. Რა საინტერესოა 17 სხვადასხვა ბიზნეს იდეა და სანამ აქამდე მივალთ, ძალიან საინტერესოა საიდან დაიწყო თქვენი წარმატების ისტორია. Რა პროფესიას დაეუფლეთ? Mega hord bankiri. Da, ce-mi profesie s-ar ce-mi istorie izgheba, nu-mi gândesc că sunt lisa sacșiga dat cu tero bankiri ca uhtari ca ui. Da, da, eu am istorie. Șoble bani, eu džahis te urem, mama ciuke s-ar vizi, alba terti dolari, ori dola, șeva groi, o zdati dolari, da, mașini ca bank e bis bumi, no, de sa zda ingra, sa ciuta ca uhtari, da, colas bank și șegon da puli, da, bank e procent uhtari, da, da, sa, nu, piramida e gorat, cum am dat, ma gram, ha, eu sunt lisa, uite, am permis, ar mesi. Sunt lisa, uite, trasat, trasat, tavaria business. Ik še uitane, da, imi smere, ai suba. Შემდეგ დაიწყეთ მუშაობა კერძო სექტორში. Მერე დავიწყე ბანკში მუშაობა, პროკრედიტ ბანკში მუშაობა 5 წლის განმავლობაში და იქ ავკრიფე ძირითადად, ვისწავლე ბანკირად, მერე ვიმუშავე ბანკირად, იქ ავკრიფე ძირითადად ჩემი ცოდნა და გამოცდილება წარმოადგენა ზოგადად ბიზნესების შესახებ, უამრავი ბიზნესის გადამოწყვეტა მომიწია და საკმაოდ წამეხმარა ეს და ამის შემდეგ უკვე გადავედი კერძო სექტორში. Da, იყვნენ ესეთი ებრაელი ბიზნესმენები, ესე ვთქვათ, რომლებსაც ჭირდებოდათ ბანკში ნამუშევარი გამოცდილი კადრი და საკმაოდ წარუმატებელ კომპანიაში, აი გაკოტრების წინაშე მის კომპანიაში პრაქტიკულად მივედი, რომელიც ერთ ოთახში იყო წარმოდგენილი და საბოლოო ჯამში იმხელა და უზარმაზარი გახდა ეს კომპანია, რომ ამჟამად თქვენი გადაცემის სპონსორიც ახლავთ. Ძალიან კარგია და ძალიან საინტერესოა ეს ყველაფერი. ზოგადად ბანკიდან გადასვლა არ გაგიჭირდათ კერძო სექტორში? Ძალიან გამიჭირდა გადაწყვეტილი პოზიციაზე გადახვედი. ბანკშიც მართლ პოზიციაზე ვიყავი საკრედიტო განყოფილებაში, ერთ-ერთი საკრედიტო განყოფილების უფროსი ვიყავი ფილიალის. Რა თქმა უნდა, სტაბილური ბანკიდან სადა სტაბილური ხელფასი გაქვს კერძო სექტორში, კერძო ბიზნესში გადასვლა ძალიან ნერვიულობდი, იმიტომ რომ მქონდა ვალდებულები, სესხები, რო არ გამემართლებინა რა, აი ამ ფიქრების წინაშე ვიყავი, რომ აი რა მომივიდო და სიტყვაზე თუ ის არ გაამართლებდა დავრჩებოდი, ნუ მოკლედ გამოვალდ გამარებობა. Mai მაინც მივიღე ეს გადაწყვეტილება და ერთ-ერთი საუკეთესო გადაწყვეტილება იყო ამ ებრაელ ინვესტორებთან გადასვლა, იმიტომ რომ იქ კიდე დაიწყო მეტი თავდავიწყება. Კი ბატონო. Რა მომენტში გადაწყვიტეთ, რომ თქვენ თვითონ გამხდარიყავით ანტრეპრენერი? Ძალიან სტუდენტობი, სხვათაშორის სტუდენტობიდან სუ რაღაცას ვაკეთებდი. ეხა სურათებში არის გამოჩნდება თუ არა. ესე იგი, თავიდან გაზეთში ვყიდი, მობილურებს ვყიდულობდი და მაშინ სიტყვა და საქმე იყო და ამ სიტყვა და საქმის დახმარებით ვყიდი და კარგ რეკლამას ვუკეთებდი და გადიყიდებოდა. Მერე გადაწყვიტე ჰოთდოგების ბიზნესი დამეწყო და ამის კეთება დავიწყე. Მერე საერთოდ წყალს წყალის გაყიდვა გადავწყვიტე, ჩამოსასხმე წყლის გაყიდვა. Ну, ყველა თავდებოდა, ყველაფერი თავდებოდა წარუმატებლობიდან საბოლოო ჯამში მეგობრების სისტემატურად მოკლედ უკვე დამცინოდნენ რა, მაგრამ მეხუთე წამოწყება იყო თუ არ ვცდები, რომელმაც გამოგაამართლა და უკვე არ ვიცით ერთი და 10 რამდენიმე წელი, ერთი 15 წელია უკვე სისტემატურად რაღაც ცირე შემოსავალს მაძლევს და ეს იყო ჩემი პირველი წარმატება. Მე ასეთ რატომ მქონდათ ეს წარუმატებლობა და მე რა მოხდა იმ მეხუთე წამოწყებაში, რა მოხდა განსაკუთრებული და განსხვავებული?
armoveș ubralot, ai ganacem zdrasat scășit ciclo, romuzraoba, da, muzraoba, muzraoba, risca veilaperi, arunda gacerde ubralot, ai arșeveșui, arveșui budi. Ratkma, da, ovolic aromatelul obismere, vigebdi, ahal gamostile, ba sahalic armodgina mekne boda, da, bolu bolu, asgeri rodsti, ir tiragac mai s gamogiva, hova, bolu bolu, am principit, schatuara peris, alaso, ta vidava nebod. Da, martla cese, da, ești patarat armate, ba, zanușnovani, potom se izan patarat armate, ba, da, imit mi-e veruit schovreb, da, upromet imin doda. Naime, Eurocredit și mușau, bizdros, mihusiro, davrcum di, rodesa cucu, amhela companie și ikna, čem zalași, davrcum di, me bevrat meti șem izgleda, čem energia, čem nici, da, șesas leblo bebi, čem tavsun da, dava harjo. Da, zustat este cum am gândit cu atât moment. Iar de sâd să îți lius gămul pe glije, Eurocrate este foarte șoris. Tău da jerebis mihi baza sau tot. Rad cum am dat tău da jerebă, da dăm cîrda, ola pris. Să cu tău tăvis rătz menis mihi baza dăm cîrda, îmi stiu strom. Mămdunut, tlepși că de mămdunut scorabași, upro că mă dite da, gămbe da vina bijebi gada medga. Tu ai să cu el cită tăi că vodă texta, ce am tăi snobilieram, tu ai business mătinari sorbim care se gata să cum e bulici gau uite da, asta e metar metzhart, business Global. Cu ei niște trăiri care nu scot de ba, da să cum e bolia damiani, businesses globalizcan, antreprenerizcan, dar au unare biciș de ba antreprenerii îmi știu și roți armate bolii cos business. Mă îngoni Fordi situație, ansi situație aris. Zustatara risticita da magram. Rodesas da să cum e bolie, car scuisi ot snebi să strule bas ahorțiele, dar rodesas da să cum e bolie, ca ușen să cutar ot snebas ahorțiele. Meti gasakani gaqs adamians rodesats shen khar biznesis mplobeli da ar vitsi meti meti gamotvis tinashe dgakhar ese vtkvat ra ik qualofer titkos qnara da stabilot vindinareus rodesats dasakmebuli khar Cvane mezarmeobazat mi-a kitchot, da zogadat ecomego brulobaze, am tkventus raiko, am inspirație. Rogorc, mogeți să ne văd, sakartvelos și arvart, ca nebiu rebuli, seti companie, vei trebuie să care moze zuna, vei trebuie să șemne. Tkventus piradat raiko, am inspirație, seti companie, șekmis. Zogadat mahelu, se sakitri, beugir, șem hodri, aici asulvar, se tkoza piknikze, aici asulvar, sad me bune bași, da escola pe plasmasa rode, sa zgdia, balah, și esar za anusia mono, ta sa nahivicero, esar da išleba, rusia ta sobit, clebi. Amis inaude, ragaca una movi mokmedot, adamianeba. Tore este plasmasa sa babulu, habulu, džemšic, agule, ca suicid, hora, prognoze, biorieta, sormus de atit, listui, za artul, gomorui, bași, čagovis. Sakartveloši, este tema, džerkide, bolom de moce srege buliara. Tu ce n-ar fi mokmedet, mokala kebma, ce n-ar fi nacla tama sa sva, aravi n-ar ga aketeb. Zamitom, titul ce n-ta ganze aris, amis pasuhis gebloba, da, me am pasuhis geblobas, vgrdznov. Da, zusta damidom. A se vi isi cvisodiro, me biznesu dao kao širebdi, cvane, ekonomika sam cvane me carme obas, bevra dupro metit gulše matke uroba mekneba, da, vidre ubralo dru biznesi, kono da, amitom, es biznesi stuisat sa sargebloba, jer če vaše milijem, i ucet, dam cvat biznesmenev. Схвара онага итвалицинон თქვენი აზრით იმ ადამიანებმა რომლებიც მიდიან ბიზნესში რომლებიც აპირებენ საკუთარი კომპანიების შექმნას რა იქნებოდა სიფრთხილე აუცილებლად უნდა გამოიჩინონ იმიტომ რომ 10-დან 9 ბიზნესი არის წარუმატებელი და ერთი არის წარმატებული ძალიან რთხილად უნდა იყვნენ ვალდებულებების აღებასთან იმიტომ რომ მე ძალიან ძიმე ტვირთად შეიძლება დააწვით წარუმატებლობის შემთხვევაში მაგრამ არც ერთ შემთხვევაში არ უნდა გაჩერდნენ უნდა გადადგან ძალიან ცირე და პატარა ნაბიჯები უსაფრთხო ნაბიჯები მაგრამ რას თავარია იყვნენ მოძრაობაში ანუ გადადგან პირველი ნაბიჯი პირველ ნაბიჯს მოყვება მეორე ნაბიჯი და ამას მოყვება დიდი გამოცდილება და საბოლოო ჯამში მთელი სახელმძღვანელო ბიზნესი როგორ უნდა აწარმოო. წარუმატებლობა ახსენეთ 10-დან 9 სტარტაპის თუ კომპანიის და თქვენ თუ ქონიათ რამე წარუმატებლობა ან მარცხი, დიდი მარცხი ცხოვრებაში. როგორ გაუმკლავდეთ? Biznesis cutchit, bevri წარუმატებლობა მქონია. Ხა მე ვთქვი რომ 17 სტარტაპი მაქვს ხო და უმეტესობა წარუმატებელი არის. თითქმის ყველა წარუმატებელია. Წარმატებულ ბიზნესში კი რაღაც გარკვეული წარუმატებლობები შეხვდა და სირთულეები შემექნა. თუნდაც იგი ევროკრედიტის მაგალითი რო თქვა, ძალიან წარმატებული კომპანია იყო, მაგრამ ძალიან ბევრი სირთულე შევიქმენი ჩემი სიტყვაზე არასწორი ქმედებების გამო. არასწორი მიმართულებით წავედი, როდესაც კადრი მჭირდებოდა პირველ რიგში ვეძახთი, აი მოდი ვიღარ ხუცხო რატომ მოვიყვანო, ყველა უფრო მეტად ჩემ მეგობარს ვენდობი და სულ ჩემი მეგობრები დავასაქმე. Ეს საბოლოო ჯამში არის
ძალიან რთული გზა, ძალიან რთული გზა, იმიტომ რომ მეგობარს ისე ვერ უდგები როგორც თანამშრომელს. მეგობრებს ძმაკაცებს შორის არ არსებობს ბარიერები. ის გეტყვის რომ კარგი რა, კარგი რა. თუ ჩემი ძმა ხარ რა, აი სანდრი რა გჭირს და. ამიტომ აი ეს იყო ერთ-ერთი უდიდესი შეცდომა მე რაც ევროკრედიტში დავუშვა, ეს იყო ჩემი ერთ-ერთი მიზეზი რატომაც მე გადავწყვიტე იქიდან რომ წამოსულიყავი. Pevri am să răgiarebs, fata șoris, talin s-a interesat. Și se vedea că ce bău, s-a răgiarebs. S-a interesat, și s-a răgiarebs, că s-a ubarida, au ținut la sună și veho, leadership este tema. Vinaris, cargi lideri, dar rogor unda gautia, s-a mai motivația, au maglos motivația, s-a adamienebs, mi-a stat când e bare bub, i-a stat mim teoreps. Mă ce mi-a galit ce mi-a zis, a gitrat rog, o will twist pirveli, mi-a vachete pragața sacmes, i-o șem tobru, tu nu-ți ai rog, deci a schvagan, avela ze, ai se double samu show, se toate double gebeli arbe uide, a gide, da, uide, a heroșe musasuleli, da, mi-a zure buli, o amirie, soțhi, arada vertiura scați suprosiv, a o amirie, soțhi, da, mă mi-a hotat, a nu, mă ce mi-a galit, mă mi-a gvio, prosim, ce mi-a galit, o will twist, vadzlev, tanam șromels, motivația asta, mi-a martulebas, rogori unda i-o. Costă nașromeli, rogori dăm o câte bule beunda conde, să cum își mimarda, rogorunda am vixe odet. Ai ei saris ce mi gădnu să credi na lideri. Cu un tweet am răgazlat motivația. Avul triuratrom, axal startup epsta, axal companie epsta, fud nepsta, upromet arma treba să axte. Me aruici, ne. Me maxo gădat răgaz naeri cosmiuri gegmebi, uzar mazari gegmebi, romlez este aruici. Ech pam aglor vila parac, albat sirtsculia da. Ara seriozul a cei cei vagamoștes. Ara sirtsculia. Cele bara seriozul a vagamoștes. Vagram maxurvili ro. Șecuna zalien magali culturis, harischis. Companie, pirul rugsie, haustilul pro, gava vitaro, mec armoeba, echlorasa, svake te USB kabelist armoeba, da zogada armoeba, zalijem patara kuehanašino, musa zalijem patara bazarijak, aris utopija stan, utopija si echloes, si aruli. Magra mainsmok ideam, zalijem rtusakme, zalijem bevrstir tules, ganuit ti tam momentistuis. Magra mainz, bolonde mi-am pus în toro, ce mi-am izanit, ce mi-am scvegana și gava vitaro, mec armoeba, da, ce mi-am smudzmes, ce mi-am șemde, ce se tocă, gzauali, ce mi-am gantelili, mă gled gava durs. Sandru, ira, scora, mi-am stus tu, ce mi-am dros, a ertat. Bolot, el ți-a dat nahoi, rad, am karhni, sad obas, mă uandome, practiculad me arm conda, piradit ხოვრების twist dro. Ეს კიდევ ერთი გამოსთა იყო ჩემი საკუთარი თავის ყოველგვარი სპეციალისტის გარაშე ავაწყე ეს ქარხანა ანუ ჩინურ დანადგარებთან რომელიც ნამდვილად ჩინური იყო და დრო უყურებდი მართლა ჩინური იყო არის პრაქტიკულად 24 საათის განმავლობაში ძალიან შეუპოვრა წელიწადნახევრის განმავლობაში ვებზოდი ამ დანადგარებს საბოლოო ჯამში გავარკვიე ტექნოლოგია იმიტომ არანაირი ინსტრუქცია არ მოყვა არაფერი და მივიღე ნუ შეცდომების რა თქმა უნდა ძალიან ბევრი დაუშვი მაგრამ საბოლოო ჯამში მივიღე მაღალი ხარისხის პროდუქტი მივიღე ძალიან დიდი გამოცდილება და აი ეხლა მინდა გითხრა გიორგი რომ არ ვიცი 1-2 კვირაა რაც მოვახერხე რომ მე ქარხანაში არ წასულიყავი წელიწადნახევრის განმავლობაში და უბრალოდ ცოტათი მაინც დავისვენე და ჩვენთანაც მოახერხეთ მოსვლა ძალიან საინტერესო ინტერვიუ იყო და დიდი მადლობა რომ გვეწვიეთ ასე დიდი მადლობა მაყურებელს კი შევახსენებ რომ ეს იყო რუბრიკა ბიზნეს ლიდერები